დაკარგულები. სერია იდება. დავაკვირდით ყველა სივრცეს. ახალი სერია. წინაზე განვიხილეთ. ბიჭო, რატომ ვარ წაკირავებული? იმიტომ ვარ წაკირავებული, რომ ფეხი ვიტკინე, ბიჭო. ხო, ფეხი იტკინე, მესმის. ხო, კაია. აბა სად წავიდეთ? შენ წადი ტყვი კრიპერ, როგორც შენ იტყვი, იქ წადის მეც. შენ რა იყო ქართული დაგავიწყდა? არა, ფეხის ტრავმა მიიღო მე და წადის. ზარმაცა წავდივარ. ხო და რო წადის, ძალიან შორს წადის. რაც მთავარია წადის, მეტი არაფერი. ხო, ბიჭო, სად წავიდეთ? მე რა ვიცი, წადის. ავი, აი იმ კორპუსთან მივიდეთ, ძალიან გრძი არის და აი აქ მოვედით. სულ მკიდია, შენ სად გინდა? კაი, ორსართულიანი სახლები. ცხოვრობს წითელში. რაც მთავარია, ჩვენ ბისთან მივალთ. ბისს უყვარს მანქანები. მე რა უყვარს? ეგრე მეც მიყვარს. ბი განსხვავებული ადამიანია. მოვედით სკოლაში. ბი არც აქ არის, არც სახლში იყო. სად არის? მე რა ვიცი, მაგერა 5.5 დაუწერია. ეგ რამდენი ხანია რაც არის? ხო, ისე მარტო არ იყო ზარმაცა, არ მჯერა რომ ამას ვამბობ, პირველად ვამბობ, ამას თუ ვამბობ. ის რაღა არის? რა რაღა? რაღაცა არის იქ. არ ვიცი რა რა არის. მაშინ მივიდეთ. რატო უნდა მივიდეთ? მამა. ეს საპყრობილეა. აქ ჩვენ ხალხს ვაწამებთ. გამიშვიდეს კარგებო, თქვენი კარგებით გამიშვით, გამიშვით. ხანო, შენ რა გჭირს? ბავშვებო, რა გინდოდათ აქ? ვაფშე სადა ხარ, ეს რა არის? ეს საპყრობილეა. შემოტევები დაიწყო პირამიდების თუ რა არის? რა იყო, ფარაონმა შემოგვიტია? არა. მოდი ბიჭო, ჩამოვხსნათ ჭღანი. მამა ჩემია. კრიპერ, მამა შენ არ გყავს? ბიჭო, კი მყავს, მაგრამ უბრალოდ არ ჩანს. მამაჩემი წესით დათაა, მაგრამ წრიკერმა ჩაანაცვლა. ბუშტი როა. ბუშტი ყავს ბიჭო მამას? რა მე არ ვიცი. ჯამ, აბა ეხლა ვქნათ. ჩამოვხსნათ ბიჭო. და ნახე როგორ წამდება. სია, ჩამოხსნილი ხარ ცოტა. ეხლა რაღა ვქნათ? ეხლა წავიდეთ. სიო, სადღაც მოვედით. აი ეს ადგილი არაა? კაი. ბიჭო, აქ ადრე რაღაც მაქვს დანახული რაღაც მონსტრია თუ რაღაცა. რა ვიცი რა არის, მაგრამ რაღაც ხოა.. ყიმორო რო ვქნოთ? მანქანა ხო გყავს? ეგ ბიჭო აფეთქდა რამდენი ხნის წინ თან. ხო და რო აფეთქდა მერე იცი რა მოხდა? რა? ხო. რა ხო? ხო. რა ხო? რო აფეთქდა ხო მოხდა. ანუ? ანუ დაინგრა, მანქანა დაინგრა. მანქანა როგორ დაინგრეოდა? ლამაზად, მშვიდად. როგორ დაინგრეოდა? კარგი. კარგი. მე მჯერავს. რო გჯერავს? რომ გადარჩება. ვინ გადარჩება? ჯღანი ბიჭო, სულ გამოშტერდი? კაი, სადაც ღამდება. რა ვქნათ? რავი მე. სტუმრები მოვიწვიოთ სახლში, რა უნდა ვქნათ? მე რა ვიცი რა უნდა ვქნათ. ბიჭო, ჩავიდეთ და ფეხბურთი ვითამაშოთ. და ბიჭო, ხო უყურე, მე იმას ვუყურე კუკურელია და მბაპე. შენ მისკენ იყავი? მე რავი, თეთრებისკენ ვიყავი. მაინც ცუდი იყო, რომ კვარაცხელია არ იყო. გუ ბიჭო, და როგორ მოუგეს? რატო მოუგეს? მე კუკურელიას მხარეს არ ვიყავი. რატო არ იყავი, რა იყო ქართველია? ხო, ქართველი კია, მაგრამ ქართველი როგორ არის დებიუში? იმიტომ რომ ქართული დაბოლოება აქვს. კუკურელია ქართული არ არის? ჩემი ძმის შვილიც არის ეგეთი გვარის სოსე რაღაცა. არა. ჩემი ძმის შვილი არის გვარად ჩურჩულელია და ცოტა გავს. კუკურელია ჩურჩულელია და ნეგ ვიღაც იმენა იქიდანაა საქართველოდან დასავლეთიდან, ესე იგი კუკურელიაც დასავლეთიდან არის. ხო და სად აქ სოფელი? სოფელი ჩემ მამიდაშვილის თუ ვინც არის, მაგას სოფელი აქვს ჩხოროწყაროში, თუ ჩხოროწყუში. წინაზე ზუგდიდში ქონდა, მაგრამ ბისეკველმა აუფეთქა ბის მამამ, წინასწარმეტყველმა და ასე გაფუჭდა ყველაფერი. კაი, მივხვდი. მე მჯერა რომ ამ სამყაროს არასოდეს არ იქნება დასასრული. მაგრამ მე გავაკეთებ ამ ყველაფერს. მომავალს ეგვიპტით შევცვლი და ისინი დაიკარგებიან. ამენტი გზაში..